დაკავშირებული წირვალოცვა ყველა მოქმედ ტაძარში ჩატარდა. სამების საპატრიარქო ტაძარში საღვთოლიტურგია ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტმა სერაფიმემ აღავლინა. თანამწირველების ხალთელი ეპისკოპოსი სპირიდონი და გარდაბნისა და მარტყოფის ეპისკოპოსი იაკობი იყვნენ. მირქმა ანუ მიგებება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. 12 საუბლო დღესასწაულიდან ერთ-ერთია. უძველესი ტრადიციის მიხედვით, ყველა ებრაულ ოჯახში დაბადებული ბავშვი მე-40 დღეს ეკლესიაში მიჰყავდათ და მოძღვარს ალოცვინებდნენ. 2011 წლის წინ, წესის თანახმად ტაძარში მორიგი ებრაული ოჯახი შემოვიდა. ამ დროს ეკლესიაში იმყოფებოდა მართალი სვიმეონი, რომელიც უკვე საკმაოდ მოხუცი იყო და ყოველდღე ელოდებოდა კაცობრიობის მხსნელის ხილვას. როდესაც ტაძარში ღვთისმშობელი მარიამი, მართალი იოსები და ყრმა იესო დაინახა სულიწმინდის ძალით, მას ეცნობა, რომ ეს სწორედ ის ბავშვი იყო, რომლის ხილვაც მისიც და ადამიდან მოყოლებული ყველა ადამიანის უდიდესი სურვილი იყო. წმინდა სვიმეონმა ხელში აიყვანა ყრმა და უფალს მადლობა შესწირა. დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული, დღე, როდესაც თვითმშობელმა აღასრულა ძველი ჯვრის კანონი, რომლის მიხედვითაც ყოველი ბავშვი, ყოველი პირმშო ყოველთვის ივეცებოდა ეკლესიაში. იკითხებოდა განწმენდის ლოცვები, მირქმის დღესასწაული. ეს არის დღე, როდესაც ეკლესია ლოცავს ყოველ ბავშვს. როგორც უფალი შემოგზამდა მირქმის დროს, როგორც პირნასინო მირქმა ჩაიხუტა გულში, მირქმა მიიქვა გულში, უფალი, ასე ყოველი ბავშვი, ყოველი ქრისტიანი შედის ეკლესიაში და ილოცება ღვთისათვის. თითოეული ქრისტიანი ამ დღეს ცდილობს ისე მიეგებოს უფალს, როგორც საუკუნეების წინ მართალმა სვიმეონმა მიირქვა უფალი. მოგილოცავთ უყალას მთელს მართლმადიდებელ მრევლს და ღმერთმა ქნას გაგვაძლიეროს უყალანი და ღმერთმა ქნას რომ მიგვირქვას უყალანი უფალმა თავისთან. ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, მნიშვნელოვანია დღევანდელ ყოველი ქრისტიანისათვის, ვიდრე დღეს მოხდა ჩვენი უფლის მაცხოვრის მირქმა იერუსალიმის ტაძარში სვიმეონ მირქმელის მიერ. ამიტომაც ულოცავთ დღეს მთელ საქართველოს გვენს და მრავალსაკუთრულს მართვა. სამების საპატრიარქო ტაძარში დღეს მიტროპოლიტმა სერაფიმემ ეს უძველესი წესი აღასრულა და ჩვილი დალოცა. პატარა ლუკა დღეს პირველად შემოვიდა ტაძარში. ვაჭარაძეების პირველი შვილი ზუსტად 40 დღის წინ შობას დაიბადა. ძველად შვილი, როდესაც ტაძარში მიჰყავდათ, თუ ბავშვი ასული იყო, მას საკურთხეველთან ლოცავდნენ. თუ ვაჟი, საკურთხეველში შეხავდათ. წესის თანახმად პატარა ლუკა საკურთხეველში დაილოცა. ასეთ კბილად მიიღოს როგორც ჩვილი ლუკა მერქმა მირქმა საკურთხეველში, ასე კბილად ღმერთმა მიიქვას, მიიღოს ქართველი ერი გაერთიანებულ საქართველოში. ამინ.